ჩვენ პანკის სიხეობის შემდეგ დღეს გავხსენით სოფელ მუხაესტატეში, ქობულეთის რაიონში, მორიგი საზოგადოებრივი ცენტრი, რომელსაც რაიონის და ამ სოფლის მოსახლეობა ძალიან დიდი სიხარულით შეხვდა. ეს პროექტი არის ევროკავშირისა და იუსტიციის სამინისტროს სერვისების განვითარების სააგენტოს ერთობლივი პროექტი და ძალიან დიდი მადლობა ეკუთვნის ევროკავშირს ამისათვის, თითოეულ თანამშრომელს, რომელმაც სოფლის მოსახლეობისთვის ეს ცენტრი შექმნა, სადაც არა მხოლოდ მუხაესტატეს, არამედ დაბაოჩხამურის სხვა სოფლების მოსახლეობა, რაც ჩემთვის ყველაზე მთავარი ახალგაზრდები, მიიღებენ 200-მდე მეტ სერვისს. აქ არის უფასო ინტერნეტი, რაც ახალგაზრდებს სკოლის მოსწავლეებს განსაკუთრებით უხარიათ და ბიბლიოთეკა. 22000-ზე მეტ მოქალაქეს ეს ცენტრი მოემსახურება და აგრეთვე მადლობა ეკუთვნის ჩვენი სახელმწიფოს ორ მთავარ პარტნიორს, კერძო სექტორიდან, ეს არის მაქთი და ლიბერტი ბანკი, რომლებიც ერთგულად ჩვენს გვერდით დგანან და ყველა საზოგადოებრივ ცენტრში, სოფლებში, სადაც მათი ეს ბიზნესი, რა თქმა უნდა, მომგებიანი არ არის, სახელმწიფოებრივ ინტერესიდან გამომდინარე გვეხმარებიან, რომ მოქალაქეებს ხელმისაწვდომად ჰქონდეთ მათი მომსახურებებიც. აქ სოფლის მეურნეობის სამინისტროს მომსახურებებიც გაიცემა, ამიტომ თითოეული სოფლის მაცხოვრებელი და ამ რაიონის მაცხოვრებელი დღეს არის ბედნიერი და რა თქმა უნდა, ჩვენთვის ეს არის მთავარი.